ფოთის საზღვაო სანავსადგურო ქალაქა ჩამოყალიბება ნიკო ნიკოლაძის მმართველობის პერიოდს უკავშირდება. ფოთის ნაპირგამაგრების პრობლემას 10 წლეულების წინ იღებს სათავეს. ექსპერტები განმაპირობებელ ფაქტორებზე საუბრობენ. ჰიდროელექტროსადგურების აშენება კალაპოტიდან ინერტიული მასალის ადამიანის მიერ მოღება და გატანა იქიდან და ჩtildeo ტოტის გაჭრა. ანთროპოგენური ზემოქმედებებია, არის არ გაუთვალისწინებია. Там ეს холод უკვე გარკვეული წლების მერე გამოჩნდა იმ ანთროპოგენური ჩარევის შედეგები და ასია ბუნებაში. სხვა ბოლო 60 წლის განმავლობაში 250 ჰექტარი მიიტაცა. სანაპიროზე ჩასახლებული მოსახლეობა ხელისუფლებას ყურადღებისკენ მოუწოდებს. ძალიან გვეშინია გაჩერება ეკან, მით უმეტეს ბავშვი მყავს კიდე. და ძალიან მეშინია, საშიშია, მოვიდე და ნახო რა მდგომარეობაში ვარ ჩვენ. და თუ გაგვიწევენ ყურადღება და თუ მოვაქცევენ ძალიან კარგი იქნება მაგი. ყოველი ხელვის როს მოსახლეობას სხვა შეუდის სახლში, ეს ძალიან დიდი პრობლემაა ფოთში, მე ასე ვფიქრობ, რომელიც აუცილებლად უნდა გადაიჭრას. სანაპიროს რღვევის პროცესი გრძელდება. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ პრობლემის გადასაჭრელად ინვესტორი მოძიებული იყო და პროექტის განხორციელებას 2008 წლის აგვისტოს ომმა შეუშალა ხელი. ნაპირსამაგრი სამუშაოებისთვის საჭირო თანხაკი ვერც ადგილობრივ და ვერც ცენტრალურ ბიუჯეტში მოინახა. ზოგი უფრო ძვირია, თქვათ, ჰოლანდელების პროექტი არსებობს, რომელიც დაახლოებით 100 მილიონ დოლარს საჭიროებს, რომ დაცული იქნას პორტის სამხრეთ ნაწილი წარაცხვისაგან. არსებობს უფრო იაფი პროექტი, დაახლოებით 40-50 მილიონი. ეს იგულისხმება, რომ ეს არის 25 წლიანი პროგრამა და 25 წელიწადში დაახლოებით ამ ეს თანხა დაჯდება აღნიშნული ნაპირის გამაგრება. ნავსადგურის განვითარების პრობლემებზე რამდენიმე წელია მუშაობს სპეციალისტთა მიერ დაკომპლექტებული საინიციატივო ჯგუფი. მისი ხელმძღვანელი ჯემალ გერსამია 10 წელზე მეტხანს ნავსადგურის მთავარი ინჟინერი იყო. იგი ავტორია არაერთი ნაშრომისა, რომელიც აღნიშნულ პრობლემას ეხება. როგორც თავად ამბობს, განსხვავებული და მტკიცე შეხედულებების გამო დღეს უმუშევარია. არც არავინ დაინტერესებულა საინიციატივო ჯგუფის მიერ მომზადებული პროექტით, რომლის ერთ-ერთი საკითხი სანაპირო ზოლის ჩამორეცხვის შეჩერებასა და მისი დასასვენებელ ზონად მოწყობა შეეხება. ის სავალალო პროგნოზს აკეთებს. თუ რამე არ ვიღონეთ 50 წლის მერე, ეს წაიღებს პოლნოსტი ამას. პორცას წაიღებს კიდე. პორტი გახდება იახტ კლუბი. დიდი გემები აქ არ ვერ შემოვა მე. იმიტომ რომ ნახეთ ეგერა ბატონო და სულ ისილება. აღნიშნული პრობლემის სიმწავეს ფოთის აკრებულოს თავმჯდომარე, ყოფილი მერიც ადასტურებს. ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორს აღნიშნულ პრობლემაზე დისერტაციაც აქვს დაცული. წინა რესპონდენტისაგან განსხვავებით, ხელისუფლების წარმომადგენელი უფრო ფრთხილია. მისი თქმით, პანიკის საფუძველი არ არსებობს, მაგრამ საფრთხე რეალურია. აღნიშნული პრობლემის სიმწავეზე საუბრობს გარემოს დაცვის ექსპერტიც. ახლა ჩვენ თუ გავთვლით, რომ წელიწადში 6-7 მეტრი წაიღოს, დავუშვათ 10 წლების შემდეგ საკმაო მანძილს დაგარკვევს და საკმაო ტერიტორიას დაგარკვევს ქალაქში. 2025 წლისთვის დაახლოებით 50 მილიონი ღირებულების ზარალი მიეყენება ქალაქს. საფლავოა ეგ, რაღაცები, აი ქუჩები, ადრე ხო იყო ცხები წაღებული ეს ხალხი, ეს თანდათანობით მოხდება 2025 წლის ჩვენი განკარიში. ფოთის მოსახლეობა ყოველ ცუდ ამინდს და ზღვის ღელვას შიშით ელის. დამაიმედებელ პროგნოზს არავინ აკეთებს. ხელისუფლებაში ამბობენ, რომ პანიკის საფუძველი არ არსებობს, თუმცა ის, რომ ფოთის სანაპიროს წალეკვა ემუქრება, თითქმის ყველასთვის ნაცნობია. ამ ფაქტის მოწმე ხომ ფოთელები თვითონვე არიან.